საღამო მშვიდობის აზრფასო ტელემაყურებლებო, მოგესალმებით თელი გულით, სულით, ნათელი ფერებით, ნათელი შინაგანი განწყობით და იმ ყველაფრით, რითაც ეხლა რამდენიმე წუთის განმავლობაში თქვენ უნდა იხაროთ რაღაც ახალი, შეიტყოთ რაღაც, მიიღოთ ემოციების რაღაც ფორმა, მაგრამ ამ ფორმას თავისი სახელი ექნება. ეს გადაცემა გახლავთ პორტრეტი ჩარჩოს გარეშე, ჩარჩო ახსნილი ცნობილი ადამიანების უცნობი მხარეები, ხო და მხოლოდ ჩემს გადაცემაში, ხო თუ არ მიცანით ეხლა გაგაცნობ ჩემ თავს, მე თეაჩეშევაშვილი გახლავთ, რომელიც ყოველ შაბათს 22 საათზე მეგატივის ეკრანიდან ისეთ სასწაულებს ჩავდივა, როგორც არის უცნობი ადამიანების არა ნაცნობი ადამიანების უცნობი მხარეები, ხო, ხანდახან ასეც ხდება ხოლმე. ისე უცნობი ადამიანებიც იქნებიან, თქვენ დაელოდეთ სიურპრიზებს და მათ გადასარევ მხარეებზე მაზი შუქი დაეცემა. ეხლა კი გადავიდეთ უშუალოდ საქმეზე, ამ თავისუფლად და ფერად განწყობას, რომელსაც ვთავაზობს ბარ-რესტორანი პაულო. დიდი ტილო აქვს ახლა გაშლილი და უნდა დახატოს პორტრეტი ჩარჩოს გარეშე ერთი ძალიან კარგი ადამიანის. ჩვენ ადამიანიდან ვიწყებთ, მე გადავდივართ პროფესიონალ ასე ვთქვათ ლაბირინთებში და მოკლედ ახლა უკვე გაანათლეთ კამერებო, შემოგხედეთ სამივე თვალო და ინახეთ რომ ძალიან მაგარი ადამიანი სტუმრობს დღეს ქუთაისსა გადაცემას პორტრეტი ჩარჩოს გარეშე. მომღერალი დათუნა მგელაძე. საღამო მშვიდობისად ჩავმოგართო. საღამო მშვიდობისად, კეთილი იყო შენ გადაცემაში, მე პირველად ვარ. და იმედია ეს განახლება ხდება, ხო? ხო, განახლება მეხუთე სეზონის მზადება გვაქვს და ამბები გვაქვს და მე ვიცი რომ ყველაფერი კარგად იქნება. მიხარია რომ დაგვთავხნი, მიუხედავად იმისა რომ გადარბენთი დღის რეჟიმი გქონდა, აგიტაციად ჩაგიკარეთ გულში და არც არ გაგიშვით მოკლედ. წარმატებული საღამო დღეს, რომელსაც ელოდება მაყურებელი, შენი გულშემატკივარი და შენ ჩამოდი ქალაქში, რომელსაც სახელად ქვია ქუთაისი. და მე მინდა აი ორიოდე სიტყვა არ მინდა ბანალური ვიყო, ხო იცი ბანალურობას ვებძვით ხოლმე და შენ თუ ხარ იმისათვის მზად რომ ჩარჩოს გარეშე შეგრძნებები დახატო და რაღაცა დაიკიდო. რა თქმა უნდა, კი, ხო? სად ვარ, გაჩნია ყველაფერი შენზეა დამოკიდებული. ყველაფერიც არ არის შენზე დამოკიდებული. კი, დამიჯერე შენ პროფესიონალებზეა, რომელშიც ეჭვი არ მეპარება და მე ფაქტიურად უკვე ჩართულია კამერები და მე შემიძლია თამამად თქვა რომ მზად ვარ. მზად ხარ დახატვისთვის ძალიან კარგი. ცოტა მე დარწმუნებული ვარ თქვენ კამერები და ასე ვთქვათ პოპულარობა და თაყვანისმცემლები არ გაკლიათ, მაგრამ ასეთი ტიპის გადაცემა მინდა რომ რაღაცა პრეტენზია მაქვს, თავხედობა მაქვს, კადნიერება მაქვს, ვიყო პირველი. გავგიჟდეთ, კაი, გავგიჟდეთ. თქვენ ყავამირთვით, შეგიძლიათ აქ თავისუფლების კოეფიციენტი ბუხვათ აფქვიოთ, ხო ბატონო და თქვათ ეგეთი რაღაცები. შენ ჩამოდი ქალაქში, რომელსაც ქვია ქუთაისი და აი პირველი ასოციაცია და შეგრძნებით რაღაცა ნოტა რა მოგდის თავში როცა ამ ქალაქზე გესაუბრებიან ან გეპატიჟებიან ან სამეგობრო რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ისე ხდება რომ მიწევს ხოლმე ხშირად ქუთაისის გავლით გასვლა და შეიძლება ვერ ჩერდები ხოლმე, თუმცა მე აქ ყავს ძალიან დიდი სამეგობრო საძმაკაცო, რომელიც ძალიან მიყვარს და პირველი რო უახლოვდები რა თქმა უნდა ასოციაცია მოგდის რომ უნდა დაურეკო, რომ მოვიკითხო თორე რამოდენიმეჯერ ისე მოხდა რომ არ შევეხმიანე და მე უხერხულად ვიგზენი ჩემი თავი, იმიტომ რომ აქაურის სტუმართ მასპინძლობა და ეს ყველაფერი აი ზენიტში არის და თუ კი როდესმე ალბათ გამეგო და ჩემ თავზე შევიცანი ეს ყველაფერი რას ნიშნავს ესეთი გულიანი არანაირი ზერელე და არანაირი რაღაცა ისეთი რა ქვია ხო ხდები თუ სადმე არის ალბათ შემორჩენილი ეს კულტურა ალბათ აქ არის და ეს მე ძალიან სიამოვნეს იმიტომ რომ მე მიყვარს ეს ყველაფერი მე მიყვარს ჩემი სამეგობრო რომლებიც ამ ქალაქში ცხოვრობენ და თელი ქალაქი არ ვიცი რამდენი ვარ დათუნა დარჩენილი, იმიტომ რომ დღითი დღე იკლებს ძალიან ცუდი ტენდენციაა ჩვენ ქალაქში, რომელსაც მე ვფიქრობ, რომ ჩემი თანამოაზრეები და ადამიანები აქ ჯიუტად ცხოვრობენ, არ მიდიან სხვაგან აღმოფხრიან და პრესტიჟი იქნება უკვე ჩვენთან ცხოვრება. ნუ პენსიის ასაკში რომ მომიწიოს, მაინც კაი იქნება, გამიმართლებს, რომ შენ გინდა აქედან სადმე წავ. არცად არ მივდივარ და საქმის მაგაში, აი პენსიის ასაკში რომ შევალ, მინდა რომ ვინც წავიდა, ყველა დაბრუნდეს მეთქი, აი ამის სურვილი მაქვს მეთქი, გაიგე და ვის არ ჩათქო. იმის სახელით გიხდი მადლობაზე, ასეთ თბილი სიტყვებით. არა, ნუ აი რა ვიცი. მე ძალიან მიყვარს. მე არიან უარუყვათ, მოდი ეს თქვი ჩარჩოს გარეშეში. მე მაგათთან საერთო არ მაქვს, ალბათ არ ვიცი. გაბრაზებე? კარფერი ნამდვილი
ნანახი ალბათ გულწრფელები არ არიან იმ ადამიანებთან, ვისთანაც უწევთ ალბათ ამ ხანაში ურთიერთობა, არ ვიცი. უბრალოდ მე იმას ვიტყვი, რომ დღევანდელი დღე, ეხლა დღეს არის ჩემი კონცერტი და დღევანდელ დღეს ალბათ ძალიან დიდი შემოთავაზებები იყო, არ დაგიმალავ, ძალიან ბევრი შემოთავაზებები იყო და როცა ჩვენმა მეგობარმა დამირეკა და შემომთავაზა თაკუჭუმბურიძემ, რომ დათუნა იქნებ ვანეტინობას, იქნებ და აი უკვე დიდი ხნის უნახავები მყავდნენ ესენი და მე აქ ძალიან კარგ დროს ვატარებ, მე აქ ვივიწყებ ყველაფერს, ვერთობი, რავი, ძალიან მიყვარს. ეს იცი რა არის, ეს ბანალური, არც არავითარ შემთხვევაში არ ვართ ამას გულწრფელად გეუბნები რა. განსაკუთრებული შარმი რა აქვს, მაინც როგორ ფიქრობ, როცა ჩამოდიხარ, რაღაცა ყველა შენი მეგობარი ქუთაისელი ყველა გეფერება. მეც გეფერები ახლა და ჩემი ადამიანები ჯგუფი ყველა განებიურეთ ესეთ. აი აქ რომ უნდა თქვა გამოვწყდე, რომ არ ვიცი, მე არ მეყვარს პირფერობა, ვინც მიცნობს ეს ნიშანი ჩემი არასაკვირველია პირველესად თუ არა უმეორესად მაინც იცია, რომ არ მიყვარს, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ შენ ერთადერთი არა, მაგრამ ერთ-ერთი მართლა გამორჩეული ადამიანი ხარ, რომელიც ჩვენი შენი სფეროს ქართული კოლეგების ფონზე ძალიან სიმპათიურია. მარტო იმიტომ კი არა, რომ რაღაცა არა მოჭრეთ ეს კადრები, ხო ხდებით, აი რა ხდება. დიდი მადლობა. სწორედ ერთხელ მე არ მქონდა თქვენთან განსაკუთრებული ხშირი შეხება, უბრალოდ ჩვენი ურთიერთობა განისაზღვრებოდა როგორც მაყურებლის და როგორც შემსრულებლის და მუსიკოსის დისტანციებიდან და ერთხელ რაღაცნაირად ისეთი სითბო დავიჭირე შენს, ასე ვთქვათ, ზოგადად, აი აურა ადამიანების, ახლა მე ბევრი არ უნდა ვილაპარაკო, შენ უნდა ილაპარაკო შენ თავზე, უბრალოდ აგიხსენი სიყვარული სახალხოთ, რომ მე ყველა მეცის, რომ ამ სიტყვებით არ ვფანტავ და ნერვებს არ უშლი ადამიანებს, უბრალოდ როცა ლაპარაკობს არის სრული ჭეშმარიტება. ეხა მე კი მიყვარხარ დადებითად და დაგხატე ლამაზ ფერებში, მაგრამ მე შენი თავით, შენი ხელით, შენი გონებით წარმოქმნილი ემოციები უფრო მინდა, ეხა მჭირდება და დავიწყოთ ეხა ეს არის კითხვები, რომელსაც ხშირად წერ, რაღაცა გრძელი ნუსხა, მაგრამ ხდება ისე, რომ არ ვიხედები. გაჩნია როგორი არის ესე იგი ჩემი ესე იგი ადამიანი, რომელიც კორესპონდენტი სტუმრობს და საკუთარ თავზე მუშაობს. პირველი შეკითხვა ასეთია, სუფთა ფურცელი წარმოიდგინე გვაქვს ახლა პაოლოში და იხატების შენ და პირველი სტრიხი მჭირდება აუცილებლად შენ. არა, ფერადი ჯერ არის შავტე არა. და აი ფერადობაზე გამახსენდა და რო დაიბადე, მე არ გეკითხები რამდენი წლის უკან მოხდა სამ. არა, გეტყვი რა. ეს შეგეკითხე ახლა. აბა 30 წლის უკან. 30 წლის უკან. ხო. ეს კი უნდა თქვა ხარი 30 წლის უკან. მე რა უნდა თქვა. ხო, რო აი ეს არის საერთოდ ეს ასაკის დამალულის პრინციპი, არ ვიცი რა, საერთოდ რა ანუ რას და რატო ხო რატომ ეს ალბათ რატო იტყუებ თავს, რო გონია რომ ის ვერ გაიგებს შენ რამდენი წლის ხარ, ან ვაფშე რა ხდება ეს, რატო არის ეს, რო ხო მეც მორიდებით შეგეკითხე, იქნება არ გინდოდა და ამ თემაზე სახალხოდ საფიხნოდ გამოთქმა შენი ასაკის. სხვათა შორის მამაკაცებიდანაც ხშირად ამიტაცები ეს აზრი და უბრალოდ დაუბნეულ ვარ, გულში კი ჩამიცინებია, მაგრამ ეხლა შენთანაც გაუგებრობაში ვარ მოხდილიყავ, იმიტომ წინასწარ ავიღე. კაი, დაიბადა დათუნა 30 წლის წინ და აი როგორ ფიქრობ, არ გემახსოვრება ზუსტად ვიცი, მაგრამ აი როგორ აღიქვე, რა ფერი იქნებოდა შენთვის, აი პირველად გადახედე სამყაროს, რა ფერი იქნებოდა მაშ სამყარო. ხო. პირველად როცა ფერები აღვიქვი და ფერების მივხვდი, რომ რომელი ფერია ჩემი, ყოველთვის ვიზახდი, მთელი ბავშვობა ვიზახდი და ამას დაფიქრებაც არ დამჭირდება, ეგრევე გეტყვი, რომ ეს არის მწვანე ფერი. აი ეს მწვანე ფერი მქონდა ამოჩემებული, მიყვარდა ყველგან და ყველა ფერში მწვანე. სხვათა შორის მეც ჩემებული განმარტება მაქვს, ალბათ იმიტომ ახლა მე ცოტა წავი ფსიქოლოგიას, რომ მწვანე ასოცირდება ალბათ სიცოცხლესთან, ხო? ალბათ რა სიცოცხლის ფერია მწვანე. კაზინო არ გაგახსენდებოდა ახლა პირველად შე. კაზინოსთან აი როგორი საერთოდ არანაირი შეხება არ მაქვს, ისეთ მაგაზე ცოტა ისეთი წყალი დამოკიდებულება გაქვს? ხო, ვიცი რა არის, ჩემი მეგობარი, სტუმრები, ჩემი ნათესავები, ბიძაშვილები ყველაც ძირითადად რამოდენიმე ადამიანი ცხოვრობს ლას-ვეგასში და მოგეხსენებათ ალბათ იმათი თან წლები ალბათ 35-40 წელი, რომლებსაც მე არ ვიცნობდი და გავიცანი ამ ბოლო წლებში 5-6 წლის განმავლობაში და დამეგობრდი, მადლობა ღმერთს რომ გავიცანი. ძალიან კარგი ადამიანები და იმათ ჩემი ბარათით, ანუ კაზინოების ხო თავისი ბარათი
სამორინეებს და იმათ ჩემი ბარათით ისინი თამაშობდნენ და ვიღაცამ რო ნახოს ეს ბარათით ხო ხუმრო ვერც მიხვდება როგორ გინდა რომ დააჯერო რომ მე ჯოკერიც კარგად არ ვიცი ხო ხვდები იმიტომ რომ იქ მთელი ფული არის გატარებული და გამოტარებული აი და მე რატო დავაკავშირე ხო იცი ახლა კაზინო იმიტომ გიხსენე თორე აჭვი არ მქონდა რომ აზარტის ისარაში ხა რაღაც ეკნება სეკიური აზარტის მომცემ აზარტი არის ჩემი თავი შენ თავთან აზარტულები შენ თავს ხო ან როცა რაღაცა მინდა და რაღაც მოთხოვნა მაქვს და რაღაცა ჩემთვის ცოტა შორს არის მინდა რომ ის ძალიან მალე მოვიდეს ახლოს ახლა აზარტულად დახატე შენი თავის დაგიჭერე სიტყვაზე შენ დაგიკითხვა ეგეთი არის მე მინდა აი რა თქვა იცი ახლა აი სახალხოდ აი საჯაროდ წარმოიდგინე რომ მთელი პლანეტა გისმენს ვის გინდა უთხრა მადლობა და რისთვის ამაზეც არ დაფიქრდები არაფერში. პირველ რიგში რა თქმა უნდა ბანალური არა ვარ, მე გულს შენ თქმის არ იყოს, მე ვინც მიცნობს ყველაფერი კარგად იცის. და იმედია ჩვენი მაყურებელი ძალიან კარგად გაიგებს. მე უფალს მინდა პირველ რიგში რა თქმა უნდა ძალიან დიდი მადლობა უთხრა. იმიტომ რომ მე მწამს თან ძალიან მწამს, ესე ვთქვათ. და მადლობა მას ყველაფრისთვის რომ მე არ დავიჩაგრე ცხოვრებაში მე მისი წყალობა და ყოველთვის თან დამყვება ამისთვის ძალიან დიდი მადლობა და რა თქმა უნდა მადლობა ჩემ ოჯახის წევრებს მეგობრებს ამაზე არ ვიცი სხვა ფიქრი არაფერი სასაჭირო არ არის ეს პირველად რაც მოგაფიქრდა ზუსტად იმ პასუხებს ვამბობთ და ზუსტად აქ არის გუძრფელობა შინაგანი, ოსა დაფიქრდები და ბევრს ფიქრობ, მაშინ პრინციპში ნარი კითხვა დაგისვე, ამას საერთოდ ფარისეულობა არ ჭირდება არანაირად. აი, სასწაული რომელს ახთენასაც ველოდები, არის ეგეთი რამე? და ფიქრობ, ეს არ ამიხდება ხო იცი რომ სასწაულია, ხო იცი რომ რაღაცა არ არის ფანტასმაგორია. ეს ფანტასმაგორიები ცხოვრებაში გინახავთ სასწაული? ბევრი სასწაული მოხდა ჩემს ცხოვრებაში, რომელსაც ნამდვილად არ მოველოდებოდი, თუმცა მე დავიჯერე. რო დავიჯერე, ზუსტად მაშინ ასრულდა ეს ყველაფერი და მე უკვე სასწაულის ამჯერა არა, მე ყველაფრის მჯერა და მე დარწმუნებული ვარ, რომ იმის დრო მოვა, როცა ეს ასრულდება. ერთ-ერთი კონკრეტული შეგიძლიათ რო თქვათ რა იყო გაგასასწაულად? თუ ძალიან ისეთი არა პიკანტურია. ზუსტად მაგის ასრულების საიდუმლოც ის იყო, რომ ზუსტად ჩემში იყო და ჩემში ვატრიალებდი თხედ და ღამის განმავლობაში ამ ყველაფერს. აჰა. ესე იგი ვინც მისახვედრია მიხვდა, რა სასწაული აუხდა დათუნას, ხო ასეა? მოდი შემდეგ შეკითხვაზე გადავალ ხა და აი როდის ან რატო გიჯანყდება შენი თავი? გზნობ იქიდან რაღაცა რომ მოდის ამბოხი? თუ როგორ კარგად ახართ ერთმანეთში შენ და შინაგანი მე? შინაგანი მე? არა, ძალიან ვეწინააღმდეგებით ერთმანეთს. ის ბევრად კაი ტიპია. და ჩემი ეს ასაკობრივი ის გაზრდილია, მიხვდი? ის დასრულია უკვე. და არ ვიცი ეს მეორე სამყარო რა არის ჩემი ყოველთვის მეხაჩება ცოტა იქეთ რა ქვია იქეცა ასაკითხვევით პატარაობისკენ არა ბავშვობისკენ ხო და ვიცი არის იმიტომაც არის ჩემი ხასიათი ძალიან ცვალებადი შეიძლება რომ უცბად ისე ვიყო რომ საერთოდ სხვა დათუნა ვიყო და ბავშვთან ბავშვური ასე ვთქვათ დიდთან დიდი ანუ ეს უფრო ლამაზი იქნება ესე რომ ვთქვათ და ვარ ემოციური ვარ ძალიან აი ერთი შეხედვით ადამიანი რომ აი გაგიცნობს რაღაც დაგიახლოვდება შენგან იმდენი სიმშვიდის ჩანჩქერი მოდის ხმაურიანი სიმშვიდე გაქვს აი რატო რაც მომაფიქრდა ეს ტერმინი შეხმაურობ სიმშვიდით ან მშვიდად ხმაურობ რაღაცამდე ყოველ შემთხვევაში სიმშვიდე დომინირებს შენში აი ვინც დაგინახავს შეგიგრძნობს თუნდაც ტელეეკრანიდან თუნდაც სცენიდან თუნდაც უშუალო ურთიერთობიდან არის სიმშვიდე შენი ერთგვარი რაღაცა ესეთი თავისო ბარათი თუ მე მეჯვენება მითხარი არა გეტყვი გეტყვი ვიღაცები იძახიან რომ დათუნა მგელაძე არის ეგოისტი არ ვიცი რამდენად მართლები არიან თუმცა სხვისთვის ნამდვილად არა ვარ ეგოისტი და სხვისთვის ყველაზე კარგი მესაიდუმლე ვარ ყველაზე კარგად შემიძლია ადამიანის დაწყნარება
და ყველაზე საჭირო დროს ასე თუ ისე მაინც იმ ადამიანის გვერდით ვარ ხოლმე და ამიტომ არის რომ ალბათ სხვისთვის ძალიან მშვიდიც ვარ, ძალიან საჭიროც ვარ და ძალიან კარგიც ვარ. და ეს ყველაფერი სამივე რაც ჩამოვთვალე, ვერანაირად ვერ ესაბამება ჩემ თავს, ანუ მარტო ამ ყველაფერს მე უკვე ჩემ თავში ვერ ვაბალანსებ. და აი ყველაზე იული სამართავი როდის აკავ შენი თავი? იული სამართავი? თუ სულ ესეთი ხარ. იოლად როდის მართავ? ალბათ აი სადღაც უკვე რო ვიძინებ ალბათ მაშინ უკვე. მორფეუსთან კარგად ახარ. ვისთან? მორფეუსი ცილის ღმერთია. როგორ მეგობრობ შენ და მორფეუსი? ცუდად. ცუდად? აბა ეს მშვიდი როგორ ახარ? ვინც მორფეუსთან კარგად არ მეგობრობს, ის ყოველთვის აღელვებულია და შე. მორფეუსი რის როგორ რას რა მითხარი? ეხ კითხვა ანუ კითხვა ვერ გავიგე. ესე იგი მორფეუსი არის? მე მორფეუსი გავიგე, წავედი ხა ნარკოტიკებში და ჯანდაბებში და არა, იგი მორფინია, აგერი. იქნებ შემოვეფერეთ, ძილში და ნარკოტიკია. ჩემო ძირფასო, ხო იცი რომ ძილის ნარკოტიკი ერთგვარი, აი ძილის გაკაიფებს და მიყავ ხარ სხვა. ძილის მე ვინარიო? ძილის მორფეუსი. მორფეუსი სამყარო არის, ასე ძინავს. ხო და მორფეუსი რამენაერით მესიჯი რა გინდა რამე რაღაცები ძალიან მაგრად მეგობრობ, აი იმენა ყოველთვის მიხმობს ახშირად ერთად. ხო და უთხარი რომ ერთი ჩემი პატარა დათუნი არის თქო. რაიო, მე რაიო. გადაურეკე ერთი თვალეთქო. და რა მინდაო, გადაესპიდა და მე გადავსე მორფეუსი. ხო და უთხარი დააყვალიანე თქო რა. ესე ჩამოუყალიბებელი ძილი რო აქ ამ ადამიანს თქო ესე. აი რამდენი საათი გინდა და შემიკვეთე გენეცვალე და გადავსე. რამდენი საათიანი გინდა ეს მორფეუსთან ჩახუტება? მორფეუსთან ჩახუტება მინდა რომ აი არ ვიძინებდე 5 საათზე დილით, 4 საათზე არ ვიძინებდე, ვიძინებდე 12-ზე. ნუ პირველი ხა 12 ძალიან ესეთია ხა სულებული დრო არის. პირველი ალბათ ნორმალურია. პირველზე რომ დავიძინო ალბათ ყველაფერი კარგად იქნება. პირველზე მიდვარ მეც მორფეუსთან და ზუსტად პაემანი ძალიან კარგად შედგება და შენ თუ გადმოერთვები და ერთად დავიძინოთ მე და შენ. აი შვენიერი. მე შენ და მორფეუსი. ხო, მე შეხვდები და აგირაკ დათუნა წავედი. კარგი, გადავცემ აუცილებლად. მე ვფიქრობ ის ძალიან კაი ბიჭია და შენ ცხონასაც გაითვალის. მაგრამ რამდენი ხანი გინდა? 8 საათი გინდა? 8 საათი მეყოფა. მე ესეთი კარგი, მშვიდი და ესეთი ელეგანტური ნაკვთები აღარ გექნება და უმეგობდი და მიჭერე. ხო და მართლა სერიოზულად ვიძახი. აი, მართლა სერიოზულად ვიძახი, რომ აი რავაწყენინი არ ვიცი, მაგრამ აბსოლუტურად ვერ მეგობრობთ მე და მორფეუსი. შემდეგი შეკითხვა, მაგას გიჩარიჩებ. ესე იგი, სოფლიოს 7 საოცრება ხო ვიცით? ხო. აი შენი აზრით მერვე საოცრება რა არის? მერვე საოცრება რა არის? ყველაზე დიდი საოცრება ალბათ ჩემთვის მერვეც და მე-7-ს პირველის და საერთოდ პირველი ალბათ ჩემთვის საოცრება ყველაზე არის დედა. ზოგადად დედა, ხო? თუ აი ყველაფერში აი რაც გინდა ის აი ყველა საოცრებას, ვინ არის შენი საოცრება, რა არის შენი საოცრება? არ მაინტერესებს არანაირი ჩანჩქერი, არანაირი ვიღაცის ნაშენები, პირამიდა, ჩემთვის ყველაზე დიდი ნაშენები. ალექსანდრე შუქურა და ესენი არხეობს და რაღაც არა. ღვთისგან ბუძებული დიდი სიყვარული, რომელიც ჩემთვის ყველაზე დიდი ყველაფერი არის დედა. მიღებულია ძვირფასო შენი პასუხი, შენ იხატები ხზნო? აყურებელი როგორ გხატ, ეს რა ბიჭი ყოლია. და უფრო მეტად კიდე გაიგებენ, ცოტა კიდე დრო გვაქვს იმისათვის, რომ შენ გხატო. აი მე მინდა კიდე ასეთი შეკითხვა მოგცე. აი რა თარიღს მონიშნავდი კალენდარზე წითლად, რომელიც არ აღნიშნავენ და არ აქცევენ ყურადღება და რაღაცა შექმენი თარიღი, რომელიც გინდა იყოს საზეიმო. ჩვენ არ გვაქვს ქართველებს ტაშფანდური და ზეიმი და უკმაწყობნა, მაგრამ აი დათუნა შენ ამის არ იტყვი? ანუ რომელი თარიღსაც არასდროს არ აღნიშნავდი, თუ პირიქით? არა, აღნიშნავს, ესე იგი, არც ქართველები, არც ზოგადად კაცობრიობა, მაგრამ შენ გინდა რომ გააწისლო. გაწესლებული თარიღი ხო იცი რაც არის? უქმია, დასვენება, ზეიმია, ტაშფანდური. შენ შენებურად მითხარ. შენ დაბადების დღეს გავიგე. როდის ახალ დაბადებული? 16 ივლისს. არა, ჩემ დაბადების დღეს ისედაც ეგრე არის, მაგრამ ახალი წელიც სულ ესეა. ახალი წელი გაწითლებულია. ყველაფერი, ნუ რა ვიცი, რას გავაწითლებია. სიყვარულის დღე გვაქვს აბატონო. გავაწითლებდი.
არ ვიცი, ალბათ გასაცდელი ბევრია რა, ესე რაღაც ესე კონკრეტულად რაღაც არ მინდა რომ ეხლა რაღაც ისეთი რაღაც მოვიგონო რომ მე იმაში მე ამ გადაცემას რომ ნახავ მე თქვა ეს რა შტერობა თქვი ალბათ არა ვარ არ ვიცი მოვა მაგის დრო ალბათ როცა მივხვდები ის დღე რომელიც გასაცდელი იქნება ალბათ ის დღე იქნება როცა ჩემი ვაჟკაცი თუ ჩემი ქალიშვილი მოევლინება დედამიწას ან როცა პირველად დღეს ვარნეტინობაა და ჩემს დედოფალს პრინცესას ვეთქვი მე შენ მიყვარხარ ალბათ და როცა იმისგანაც დადებილ პასუხს მივიღებ იმ დღეს აუცილებლად წითლად მოვნიშნავ იმიტომ რომ ის ანალოგიურად ჩაერთვება წითელ ეს პირველად უნდა მოხდეს რო თქვა სიტყვა მიყვარხარ ამისთვის ემზადები ეს საკონდაგულო კი იმიტომ რომ მე არ ვთვლი ბავშვურ რაღაც იცანს არის საერთოდ როცა ჩამოყალიბდება ადამიანი მაშინ იწყებს იქიდან იწყება ალბათ ათვლა ყველაფერი სიტყვიერების მაქამდე იმიტომ რომ პატარას ყველაფერი ეპატიება და აქამდე პატარა გეგონა შენი თავი ოპა გაიძარდე მაინტერესებს გაზდილო ბიჭო მაინტერესებს შენი სიყვარულის არითმეტიკა როგორია აი ამას პლუს ეს მიუმატოთ ეს მიუმატე სულ მათ როგორი მათემატიკაში დებილი ვიყავი აი ესე დებილი ვარ მაგალითად ერთი კომპონენტი მაინც მითხარი არ ვიცი ვერ გეტყვი აი როცა შეგიყვარდება რა სიგნალს მოგცემს ტვინი ხო აი რაღაცნაირად ხო უნდა ვიგრძნო მთელი ცხოვრება იცი რა არის მე საერთოდ რაღაც სიყვარული ჩემთვის არ არის რაღაცა ის რომ ფეხი წამოუდო აქციო ან რაღაცა არაფერი არ არის ხო ხდება სიყვარული ჩემთვის არის ის რასაც მე მთელი ცხოვრება უყურებდი და ჩემი მამაჩემი სიყვარული იმ სიყვარულს ეხა ბავშვობიდან ვერ უყურებ ეხა ეს ვინც იცის ეხა ჩემი ოჯახი ყველას რაღაცნაირად ჩაიცინება კარგი გაგებით ხო ხდება მე ესეც სიყვარული მინდა არ მინდა რაღაცა ზეპირი სიყვარული მე მინდა რომ ყოველი საღამო ყოველი დილით დილამშვიდობი და ყველაფერი იყოს ზეიმი მიხვდი და ამ ზეიმს ველოდები მე ხა რაღაცა ტყუილა ზერილეთ ეხა ამდენი ხანი ვიცადე და ვიღაცას უთხრა მე შენ მიყვარხარ ამას არ ისე მოგიტყვები ეს სიტყვა გადაგიგდია ესე როგორც ქათმებს საკენს უგდებია არასდროს არ გამიკეთებია აი მსგავსი არაფერი და არ დამჭირვებია კიდე კარგი როგორ მოხდა რომ ამდენი ხანი არანაირ შეგიყვარდა და პირიქით როგორ არის საქმე უყვარხარ კაიერთი მე მიყვარხარ მაგრამ სხვა კი ნამდვილად გზნობ ამ დიდ სიყვარულს არა მე დიდ სიყვარულს არ გელაპარაკე აი განსაკუთრებულ შეგრძნებებზე რაც შენს მიმართ უნდა ვინმეს ფანატიურად აქვს კი შეიძლება დამოკიდებულება ზოგი სიამოვნებს ზოგი არა ზოგი ძალიან გადამეტებული არის და ზოგი უბრალოდ თავს ნებს უკვე და იმასთან უკვე აი ქალში ყველაზე მეტად რა გიშლის ხელ გნერვებს და რა გაღიზიანებს ბევრი ყურადღება ხო ესე იგი ძვირფასო ტელემაყურებლებო და დათუნას ფანებო ვინც ახლა უყურებ ყურადღება აი ხელოვნურად მოუდუნეთ და რაიც იქნება ეს იყო ყველაფერში აი საერთოდ ბევრი ზედმეტი ყურადღება არის ჩემთვის იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ რომ ძალიან ბევრს ვფიქრობ ხანდახან ჩემი საფიქრანი მაქვს ჩემი ფიქრებში ვარ სიმღერაზე ვფიქრობ სიმღერას წერ იქავარ იქ და მინაწყენდებიან რატო აი 2 წუთი მოიცადე არა აი ის 2 წუთი რომ მოვიცადო მე იმას ზუსტად ვიცი რომ ვეღარ დავეწევი იმ ფიქრებს და ამიტომ თუ ვიშლი მაგით ნერვებს რომ აი ესე მოიშალე მაშინ და ამიტომაც ხშირად კონფლიქტი მოდის და რაზეც მე ნერვებს არ ვიშლი ალბათ ესე უნდა იყოს ეხა ადამიანი რომელიც მე შემიყვარებს და რომელსაც მომეწონები ისეთი უნდა შევყვარდე როგორც ვარ ზუსტად და ესეც არის ზუსტად შენი ნაკლი რა რაც შეყვარებისთვის ძალიან დიდ მუხრუჩს გააკეთებიებს ვინმეს ძალიან დიდია რომ თუ უყვარხარ ყველანაირად უყვარხარ მაგრამ შენი ნაკლი ხო რავი ნაკლების მეტი რა მაქვს ბევრი მაქვს ნაკლები ერთი დიდი ნაკლი ჩამოთვალე თქვი რა არის უყურადღებო ვარ ხო თუ შენ ესეთი ნაკლი გაქვს რომ ნაკლი არა გაქვს სამწუხაროდ უყურადღებო ვარ და გიმეცადინებია შენ თავი რომ გახდე ყურადღებიანი გინდა და არ გამოგდის თუ გაფანტული ხარ უბრალოდ გაფანტული ვარ აი ეს ბოროტულად კი არ არის ეს ყველაფერი რომ აი რაღაცა არ დაურეკი აი ხშირად აი რაღაცა ვიღაცის ისეთი ადამიანის ჩემი უახლოესი ადამიანის დაბადების დღე გამექცევა პროსტა რომ აი ფიქრობ აი დათუნა просто ხო არ გააფრინე ბიჭო აი რითი როგორ გინდა გამოვასწორო როცა ეს არ იყო პირველი შემთხვევა ხო ხდებია გასაგებ
აი შენ რა ანალოგიური გაგიკეთო მაშინ როგორ ხასიათებდები? აი დედასოფიცა ვარ ზუსტად აი მაპატია გულწრფელად ვიძახი ზუსტად რო ვიცი ჩემი ხასიათი და ის თუ მართლა ჩემნაირი იქნება და ამას არ გააკეთებს პრინციპულად და მართლა გაიქცევა ეს ღირსშესანიშნაობები თუ აი არც ჩავთვლი საჭიროდ რომ იმას წარბი აუწიო ანუ ჯობან ტელეფონი არა აი მას მართლა გულწრფელად ვიძახი და აღალად ისე თუ შენ შტრიხს აღმოაჩენ ჩვეულებრივად მიუტევებ როგორც სხვა დანარჩენს ხო? მე მესმის, მაგრამ დადგებად რომ ალბათ ამაზეც მოიფიქრებ და მოიცლი. თუ არა და არც მაგაზე იჯავრებ შენ ისეთი. მაგრამ რაღაცა უდარდელა ხარ? არა? ყველაზე დარდიელა ვარ თუ რაღაცა. აი ყველაზე მეტად რაზე გიდარდია? გისევდიანებია? ყველაფერზე. აი აბსოლუტურად ყველაფერზე. არ მგონია ხა შენ კაცობრიობის სევდაზე ხარ ძალიან ემოციური ვარ. აი იმაზე მეტად ემოციური ვარ, ვიდრე ხანდახან ისეთ სისულელეზე არ დაკონკრეტდები ხა ხო? აი ხანდახან აი მანქანაში იქნება თუ ავტომობილში თუ სადაც არ უნდა იყოს რაღაცეები მეწოდება, ვიღაცეები მეწოდება, აი რაღაცნაირად აღვქვავ და ამაზე ნერვები მეშლება მე აი და რაღაცა აი მეთქი ხო არ გავრეკე, ბიჭო, ხო არ გარეკე, დაეშვი. კარგი. ძალიან ემოციური ვარ, აი ზედმეტად ემოციური ვარ. გიფიქრია იმაზე? რად გაჩნდი ადამიანად და რა არ მოხუწვიმა და არა კაც წვიმა და არა ჟურნალისტი ვარ იყო ზუსტად ის გავჩნდი ვიც უნდა ყოფილიყავი ზუსტად ისა ხარ ვიც უნდა ყოფილიყავი ანუ შენი კარმული ვალი სამყაროს გადაუხადა თუ ჯერ კიდე გაქვს გასასტუმრებელი ჯერ გასასტუმრებელი აქვს გასასტუმრებელი მაქვს რამდენი ეს ვალი და ვის წინაშე არ ვიცი მე ხა მე დიდი მე ალბათ მე ახლა დავიწყებ ცხოვრებას ყველაფერს ყველაფერი სიახლე რაც ჩემთვის იქნება და ამ სამახსოვრებელი მე მჯერა და ზუსტად ვიცი კი ამჯერა რომ ამას დავიწყებ ძალიან მანე თემზადებით რამე საინტერესო სიახლისთვის კი რატომაც არა თუ საკადაცე შენი ცხოვრების ტრამპლინია რამე ესეთი ეპოქა უნდა მოვიდეს თემზადებით ველოდები როცა უკვე ალბათ უკვე ჩამოყალიბდი როცა უკვე ეხლა იქნება ჩემთვის ალბათ ყველაფერი ის რაც მინდა მე. რაღაც ამ წლისთვის, ან 2018 წლისთვის ძალიან დიდი იმედებს ამყარებენ ადამიანები. დღეს ვისაც გავესაუბრე და ამ დღეებში ყველაფერი წელს გამიმართლეს. წელს მაგარი იქნება. ღმერთმა ყოველწლს რომ გავუმართლოს. ღმერთს შენ რა გეწყინება, ყველა გიხარდება, მაგრამ შენ შეგზობები როგორია? წინა წელი რაღაცნაირად ის იყო, რა ქვია რა. ბიჭრა, ჩემი გახარება, შენი გახარება, მარტო ჩემი გახარება, შენი გახარება არ ნიშნავს ეხა ხო ხდება. შენ სადღაცას თუ არ გაიხარე, სადღაცას შენი სიხარული თუ არ მოყევი, ვიღაცამ შენი სიხარული თუ არ გაიზიარე, ეს ბიჭია ყველაფერი შენთვის სიხარულდეს მიხვდი და ამიტომაც არის საჭირო რომ ბევრი შენ სირგვლივ მთელი შენი ვისთანაც შეხება გაქვს, ყველა ბედნიერი იყოს, რომ ეს სიხარული ზეიმი იყოს თორე. ამიტომ ამას ვსურვები. შენება რომ იყოს ვის გააწნავდი სილას. სილას ვის გავაწნავდი? აი გემრიელა თან. აი ყობიცი ბინები არ მევასება და ვის ვერ ვიტანა ალბათ აი ვიზეც ალბათ აი მთელ არ დავიშურებდი ალბათ არც ერთ მუშტს, არც მარცხნივ, არც მარჯვნივ. აი ეს კარისა ტიპები რო არიან, აი შეუმდგარი ჭორიკანა ყოვლად უსაბუთო აი რაღაც აი როგორ თვითმარქვიები რომელსაც უნდა რაღაცის დაკვიდრება რომელმაც სამწუხაროდ არ ვიცი ალბათ როგორ მაგრამ დაიკვიდრეს ვიღაცეებმა ის ადგილი ალბათ იმათ კეთად მიბეგვავდი ხო რა ერთი ორს მივაწყავდი ისე ჩხუბში როგორ ახარ დათუნა ძალიან კარგად მართლა რამე მემზადებოდი განათლება მიღებული არ არის განათლება არ მაქვს უბრალოდ მაქვს ალბათ არ ვიცი როგორ გენეტიკურად ალბათ არ ვიცი როგორ მაგრამ ვარ სკოლების ჩემპიონის კლავჭედში და სტუდენტობაშიც და საერთოდ ძალიან იშვიათი ადამიანია რომელსაც ჩემთვის ხელი გადაუწევია თუმცა იმეწონაში არა ჩემს და რასობა ყველაფერს ვიფიქრებდი მაგრამ შენზე ამას ნამდვილად ვერ წარმოვიდგენდი რომ ესეთი რაღაცა ესეთი გალანტური აღნაგობის ადამიანი კლავში მაგარია კიდე რაში ხარ მაგარი
აი 60 დედამიწაზე სად არის შენთვის? 60 დედამიწაზე სად არის შენთვის? 60 ალბათ 60-ს რო ვნახავ მე კითხი ალბათ. არა, 60-ზე ლაპარაკობ, რაღაცა გარკვეული შეგრძნებები გაქვს, რაღაცა პანორამა გაქვს წარმოდგენილი, ხო, და მე სხვა უნდა ისეირნებდნენ. გააჩნია ეს როგორ არის ეს როგორ აღვიქვა 60-ს იცი? ეხლა მაშინ ბევრი შეიძლება ჩამოგითვალო იცი, ბევრჯერ მიფიქრია ამ გავსი. არა, ედემი დაარქვი, ნირვანა დაარქვი, რაღაცა ისეთი დაარქვი, მაგარი, აი ყველაზე მაგრად შეიძლება იყოთ თავი იგრძნო განსაკუთრებულ სასიამოვნო ეიფორიაში. ხო არ ფიქრობ დაგიევა პროცესზე და არ იცი ყველაფერი კარგად არის 60 ხო არ ვიცი რა ბევრგან არის 60 არ ვიცი ვერ მივხვდი ის 60 ალბათ ისევე ჩემთვის სრულიად ოჯახი როცა ვარ და რაღაცა დავждებით რაღაცას გააკეთებს რაღაცა ალბათ 60 ხო ყველაფერი რო შვიდად არის ყველაფერი რო კარგად არის ხო ეგ არის შანსი 60 ხო ასე გავიგე მე ყოველ შემთხვევისათვის კარგი აი არსებობს ეგეთი გამონათქვამი დათუნა რომ ქალური ბედნიერება ხო აი კაცური ბედნიერება რა არის გიფიქრი ამაზე აი კაცი ვარ და ვარ ბედნიერი კაცურად ბედნიერი აი ვინც იძახის რომ ქალური ბედნიერება, ვისაც აქვს ქალური ბედნიერება და ის ქალი ბედნიერია, საავადმყოფოდ. ხო. იმის გვერდით არის მამაკაცი. ხო, ქალურად ბედნიერება, ქალის ბედნიერება. არა მარტო, ხო, მოდი ესე ამ გზით წავიყვანოთ ჩვენ. და კაცური იქნება საპირისპიროდ. ვისაც კაი ქალი ყავს, ხო? ვის ის კაცი იქნება ალბათ ბედნიერი, რომელ ქალსაც ეს არ ხვევინა ალბათ რა. და კაი ქალი როგორია შენთვის? კაი ქალი როგორია? კაი ქალი კაია. კაი ქალი კაია ხო. არა, შეიძლება რაღაცა განსაკუთრებული კრიტერიუმი გაქვს, მისანიჭებელი, უნდა ქონდეს რაღაცა განსაკუთრებული გრძელი ფეხები და რაღაცა დიდი მკერდია, პატარა მკერდია. დაბერილი ტუჩები. დაბერილი ტუჩები, ყველაფერი უნდა ქონდეს, ხალხზე ხა დიდი მკერდის უნდა ქონდეს. დიდი მკერდი მოწონს? კი, რატო არ რასხი არ მომწონს? არა, შეიძლება ზოგადად არ მოწონს. ახლა მაგალითად მოწონს ფრანგი ცხენოსის აღნაგობის ქალები. გიждდებიან ამას. არ მოწონს დიდი მკერდა ქალები, მაგრამ არა, რატო ხა ყველაფერი სინთეზია და თუ ყველაფერი კარგად არის, ის გრძელი ფეხი ვისაც მოსწონს, ისაც თუ მოწონს, ყველაფერი. იცი არის ადამიანი. მე შენ გეკითხები თორე, ვისაც რა მოწონს, ისეთი ყავს. ხო და ანუ მეც მაგას ვიძახი რა, ეხა ანუ წარმომიდგენია, თუმცა ამ ბავშვობაში მოდი ესე თქვა, რამოდენიმე წლის უკან მოდი ბავშვობას აღარ დავარქვე, რამოდენიმე წლის უკან ჩემთვის ძალიან დიდი ნიშნულობა ჰქონდა გოგონას ვიზუალს. და არც დავმალვე ხა დასამალი აქ არაფერი არ არის, ძალიან ბევრმა გაიარა და მივხვდი ეხა უკვე რომ ეს ყველაფერი რაზეც მე დავცინოდი და ვისაც დავცინოდი, თურმე ეს ადამიანები სრულად მართლები ყოფილან. იმიტომ რომ მარტო გრძელი ფეხები არაფერში არ არის. როცა სერიოზულად ფიქრობ ადამიანთან რა აი მამას გულსველად ვიძახი და ვინც მაგას იძახის და ეხა შეიძლება რო ნახავს გადაცემას და ერთი ამის რას ბუდიალობსო იმის და მაგასაც მოვა ეს რო და მე მიხვდება ალბათ ყველა ვინც ის იქნება მიმხდარიც არის ეხა და სოლიდარობა დათუნას ზუსტად ეგრეა რა იმიტომ რომ გარედან ლამაზები მართლა არ ამართლებენ იმანდაზას რომ შინაგანთას არა ხო რაღაცა გული გაწყინა უეჭველის ლაპარაკი გული არა ის გული გაქვს პარადოქსოფული გული გაქვს თქვენი გულის აზგარს ძირითადად ზოგს გული თავში აქვს ზოგს სხვა ადგილზე აქვს სხვათა ზოგს კიდე საერთოდ არ აქვს ხო შეკირჩხები ხარ კირჩხები მამაკაცები განსაკუთრებულ დახასიათებას იმსახურება მაგრამ ჩვენ ამ თემის გამო და ირგვლივ არა ვარ შეკრებილები უბრალოდ ეხა აი ამ ბლიცს ვამსრულებ ასე და კითხვა რომელსაც ეხა ელოდებოდი ეს ქალი დამისვამსო მაგრამ არ დავსვი რა მე არის ეგეთი და არის ეგეთი რა იცი არის საერთოდ ეხა მოდი ეხა სანამ კამერებს გავთიშავთ მაგამდე მე ხა ჩემ რამდენიმე შესაძლებელი სიტყვასაც შენს მიმართ გამოვისვრი ხო შეიძლება კამერები არ უნდა გავთიშოთ ჩემოდა ძალიან საინტერესო იყო თეა გულსველად გეუბნები
ძალიან საინტერესო იყო, ძალიან მესიამონა და რაც თავარია ისე გაირბინად რომ საერთოდ ვერ მივხვდი რომ აქ ძალიან დიდი რაოდენობით მეგობრები იქ მემელოდებიან. იქ მთელი ამბებია რომელიცაც მე ასე ვნატრობდი. ეს მოგაკითხეს მეგობრებმა შეერვარებენ. ეს კი მაგრამ ნიჟოთ გარა იცით მაგრამ. ეს შენი პროფესიონალიზმის ზუსტად შენი პროფესიონალიზმის ბრალიათია და მე მინდა რომ შენ ცხოვრებაში ძალიან მაგრა იყო და ძალიან კარგად იყო შენ ძალიან ეთილი ხარ, ძალიან მაგარი ხარ, ძალიან კარგი ხარ, ძალიან სექსუალური ხარ და ყველაფერი გაქვს იმისთვის რომ შენ იყო ძალიან კარგად. დავდნი ხა და ეს პირდაპირ ვალენტინს შევეყარე, წაში ბედნიერ აღარ მინდა მორფეუსი ვალენტინ თქვენთან მოვდივარ, იმიტომ რომ ესეთი კომპლიმენტი მივიღე. მოკლედ ძვირფასო ტელემაყურებლებო ხდება ისე რომ დათუნა მგელაძის პორტრეტი ჩარჩოს გარეშე ზოგს ნაწილი დახატულია, ისე მოეწონა ხა როგორ გაუშვა ისე ბოლო აკორდის გაულელად. ანუ ცოტა ხა შევისვენოთ ჩვენს ამოვისუნთქავთ და რეკლამის შემდეგ თქვენთან ავარ. არ გაგვეპაროთ არსად. გადმოერთეთ მეგაზე, მოგწერეთ Facebook-ზე, ან ჩამოტვირთეთ მობილურის Android აპლიკაცია, შემოდით საიტზე და დარეკეთ ცხელხაზე და ერთად უკეთ მოვაგვარდეთ პრობლემებს. გადმოერთეთ მეგაზე. ზუსტად ვიცი თქვენ არ დაკარგეთ ორიენტირი და პირდაპირ იმ არხზე ახართ ახლა მომარჯვებული და განწყობილი როგორ დაგტოვეთ და არ მომაკდეთ პირდაპირ მომემატეთ და გადაცემა პორტრეტი ჩარჩოს გარეშე გრძელდება. ისევ ჩვენი პალიტრა მე მიპყრია, მაგრამ საკუთარ თავს დათუნა მგელაძე ხატავს. მე ვფიქრობ რომ აზარტი ქონდა, აქვს ინარჩუნებს ჯერ კიდევ რამდენიმე წუთი მასაყოფნის შანსი გვექნება და შესაძლებლობა. ეხლა ფერებზე გადავდივართ, არაორდინალური ფერები, იმდენი ხატ, ეგენაცვლად გულწრფელი იყავი, გამოჟონა იმ შენს გრაფიკაში სფერება, მაგრამ ახლა 1-2 შტრიხი და შემიძლია სრულყოფილად ჩემი გაგებით იქმნას თქვენი ნამუშევარი. მოკლედ, ეხლა იმდენი ვილაპარაკეთ შენს, რაღაცა შემოგიძვერი ხან მითხარი მოდი, ხან მითხარი წადი, ამას ვლაპარაკობს ფსიქოლოგიური მიმიკებითა და მიმოქცევებით. მუსიკაზე არ გულაპარაკებია? რატო გამოგვრჩა ამბავი? არ ვიცი. კაი, მოდი ახლა ვნახოთ. ახლა მე მინდა ახლა მუსიკა როგორც ასეთი, არსი, წამსი, ყველაფერი ვიცით, რომლის გარეშე ცხოვრება ზოგს საერთოდ არ წარმოუდგენია, ზოგს საერთოდ არ აინტერესებს, ზოგის არც მოусმენია, მე მგონი ისე მიდის ზოგიერთი ცხოვრება და ზოგიერთი მუსიკით ცხოვრობს, მუსიკით ბგერებით არის აგებული. აი შენთვის რა აინტერესებს იცი? აი ფერი რომ იცე ხა, ფორმა რომ იცე, აი არომატი რომ იცე, რა არის ეს მადლიანი? აი რა გემოსწია შენთვის, რა არომატისა მუსიკა? შენ ცხოვრებას რაღაც ეს სურნელი ხო თან დაყვება? ფერი ყველაფერია, ამაზე არ დაფიქრდები, აი ზუსტად ვიცი. მუსიკაში რო ფერია, ალბათ იმდენი ფერის აღქმის უნარი საერთოდ არ აქვს არავის. რაც შეეხება რამდენად რა მითხარი მეორე ანუ ფორმა. აი ფორმა, მუსიკა როგორც ასეთი, როცა ფიქრობ რომ არის მუსიკა. მუსიკა არის ყველაზე გავრცელებული ენა, რომელიც ალბათ ეს ისენაა, რომელიც სადაც არბოთ ყველა ლაპარაკობს. ცხოველებიც, ფრინველებიც, სულიერი არსებები, თავისებურ მუსიკას ყველა გამოცემს, ხო? აი შენი მუსიკას, აი ძირითადი სამი ბგერა რომელია? დო რე მი ფა სოლ ლა სი.
არა, ესე ვეტყვი, არც თო უფრო მინორი. მინორის ხარ უფრო? ხო, კი. იცი არის, როცა უფრო ლირიკულ სიმღერას ვღერი, მაშინ მართლა ნამდვილად მართალი ვარ. აი, ნამდვილად მართალი ვარ და ალბათ ჩემი ხიბლიც მაგხრივ იმიტოვარი კომპოზიტორებიც, როცა კონკრეტულად ჩემთვის წერეს სიმღერას, ლირიკულ სიმღერას ალბათ ეგრევე ხედავენ დათუნა მგელაძეს და მე როცა ვასრულებ ლირიკულ სიმღერას იქ გულსვერივად თუ ის სიმღერა მომწონს, რა თქმა უნდა. აი, სიმღერა რომლის შესრულება ვერ წარმოგიდგენია, ვერ გაქაჩა უბრალოდ. შეიძლება რო თქვა? გიყვარს მაგრად ბევრი სიმღერა არის რა, ეგეთი ძალიან ბევრი სიმღერა არის. მე არა ვარ ყოვლის შემძლე, მე ვარ ძალიან მართალი და ძალიან სწორი მომღერალი. როკი არ შეგიძლია? როკი არ შემიძლია და არც მაქვს სურვილი, მიხვდი, რომ შევასრულო მით მეტეს, რომ იმღერია რამოდენიმეჯერ პროექტები იყო ესეთი მსგავსი, მაგრამ რაც არ არის შენი საერთოდ მომღერალები რომ ყველაფერს ეტანებიან, მაგიტომაც ცდებიან და მაგიტომაც ვერ აღწევენ თავის მაგიტომაც ვერ ქნიან თავის მომავალს, იმიტომ რომ ყველაფერში კი ვერ იქნები მით უმეტეს როცა მომღერალი ხარ. მომღერალი თუ შენ ჟარგონულ სიტყვას კარწინკას ანუ სურათს შენ თუ თვალს რო დახუჭებ, შენ თუ სურათი ვერ დაინახე სიმღერის დროს, ისე კი შენ გაღმახარდა. ამიტომ შენ უნდა დაინახო ის სურათი და იმ სურათს უნდა შეხვიდე იმ სურათში და იმ სურათს უნდა გააყვა და იქ იქნება ყველაზე მართალი. დათუნა, როცა მღერია, შენ რა კარწინკას ხედავ? აუ, სხვადასხვას ესე ვერ გეტყვი კონკრეტულად გააჩნია სიმღერას. ყოფილა რომ ძალიან ბევრჯერ ერთი და იგივე არ მინახავს. აი, ხშირად პანორამა როგორ გესახება? ძალიან სხვანაირი, სხვადასხვანაირი ეს რომ მოყვე გიჟიაო, ვითხოვენ და ამიტომ მე რა, შენი შტრიხი ერთი სიგიჟეა. აი, შენში რამდენი პროცენტი სიგიჟეა? გაგითვლია ეს კალკულაცია? არასდროს არა. არა? აბა თუ თქვი რომ მოყვე გიჟი ვეგონებიო, ეგონოთ მე გიჟი. ხო, არა, არ მსურს. კომპლექსების მართვის ტექნოლოგია გააქვს? არა? ანუ არა გაქვს კომპლექსი, ხო? კომპლექსიანი ტიპი ზაჟ ზოგადად არა ვარ ვაფშე. რაში გაქვს ესე კომპლექსი, რომელიც აი გაწუხებს და ვერაფერი ვერ მოუხერხე, თქვი რა? კომპლექსი, რომელსაც ვერაფერი ვერ მოუხერხე? ხო. თუ გინდა რომ დაამარცხო, მაგრამ არ გამოგდის. აი რა ვიცი რა კომპლექსი, როგორ ხო, არა ვარ, მართლა არა ვარ კომპლექსიანი, მე არანაირ ურთიერთობაში არა ვარ კომპლექსიანი და მზურს არის ყველაფერი კომპლექსი, მაგას თუ გადავიტანთ ვაფშე ურთიერთობებზე. რაც შეეხება ჩემ თავს რა კომპლექსი, არ ვიცი, რა კომპლექსი, არ ვიცი. კარგი. ბევრს აღარ მოგაწყენთ თავს, უბრალოდ გადაცემას ქვია პორტრეტი ჩარჩოს გარეშე და შენ როგორ ფიქრობ, რა შეიძლება ცხოვრებაში ჩარჩოების გარეშე? ან ჩარჩოებით, აი ორივე განვიხილეთ. ჩარჩოს გარეშე და ჩარჩოებით. სადა ვერ იჭით. მოდი ახლა ესე არის ზუსტად ახლა სწორად შეგირჩევათ ყველაფერი. რაღაცა არის რომ აუცილებლად უნდა გაიქცე ჩარჩოებს. ვინც მოკლედ ესე ვიტყვი რა. ვინ ჩარჩოებშია მოქცეული, ის იმ ჩარჩოს უნდა გაიქცეს ყველა ვარიანტში. იმ ჩარჩოს არ მეუბნები, კომპლექსთა ჩარჩოებს და იგივეა. ხო, არა, ის ზუსტად სწორად ახსენი თუ მიხვდები, ძალიან კარგია. ვინც ადამიანი, რომელიც ჩარჩოებშია მოქცეული, იმის პირველი რა თუ კი როდესმე უნდა დაისახოს მიზანი, უნდა დაისახოს ის, რომ ამ ჩარჩოებს უნდა გაიქცეს. აი, მე ვიცი ზუსტად ახლა მე მგონია შემომდებების სფერი არ მეყოლება, შენი კოლეგები რაღაც ეპატაჟის ცდილობენ გახდნენ პოპულარულები. შენ ეცადე რომ გამხდარიყავი პოპულარული, ზუსტად ვიცი, რომ ვერ გახდებოდი პოპულარული. ეს ვიცადი. ჩემ კარიერას რო გადახედოთ, აი, ჩემო საყვარელო, ჩემო კარგო ადამიანო რო გადახედო, მართლა ვეცადე ხო, რა თქმა უნდა, ანუ მივედი ჩემო მეგობარმა ნოდიკო ტატიშვილმა გამომიარა და მითხრა რომ დათუნ შენ არ უნდა იწვე სახში, წამოდი, უნდა გამოვიდეთ კონკურსზე, წამომბეთქი, კაი ჯანდაბას. არც ვიცოდი რა სიმღერა უნდა მომღერა, რაღაცა, გავედი და უკვე მოვედი, ანუ სტიმული მომეცა, იმიტომ რომ იმ პერიოდში მე ძალიან ბევრი რთული პერიოდი მქონდა და საერთოდ არ მახსოვდა საერთოდ რა შეიძლებოდა რომ ყოფილიყო მერე. და თურმე რამდენი რამეა მერე მიხვდი და მე მაგ დროს ჩარჩოებში ვიყავი და ზუსტად იმ ჩარჩოებს რო გავიქეცი, მაგიტომაც ამეწყო ყველაფერი და ამიტომ ვიძახი რომ თუ ადამიანთვის რო ჩარჩოებშია და ეგუება რაღაცა ფინჯან ყავას, არა. და მაინც შენი თავარი ფიშკა რა იყო, რამ გაგხადა ცნობადი პოპულარული საყვარელი შემსრულებელი? რა არის შენში ყველაზე? იცი არის ხანდახან
ძულს და მეზიზღება ისეთი ფრაზები, რომ იყო, ეხა უკვე აღარ არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მაქვს სათქმელი და ბევრიც თქვი, რომ იტყვიან, რომ ისა რა ქვია. რაღაცა როცა საერთოდ ჩემს შეფასებას რო იწყებენ არა მუსიკალურად, მაგაზე ნერვები მეშლება. ანუ, იმიტომ რომ მე ჩემ თავს უფრო მაგარ, უფრო პრივილეგიურ და უფრო კარგ მომღერალად ვთვლი, ვიდრე შეიძლება რაღაცა სხვა ფიშკა და კარგი რაღაცა დაიჭიროს ადამიანმა ჩემში. ანუ შენთან შევსუსულებდი მაგ შემოქმედებითი კუთხით. მაყურებლის სიმრავლეს პირველ რიგში ვუსურვებდი კარგ პროდიუსერს. ძალიან მაგარ პროდიუსერს. ხას პროდიუსერი? კარგ დაფინანსებას და ისაც იხეირებს და მეს. აჰა. გასაგებია, ჩვენ ახლა გავედით ნელ-ნელა ბოლოში და ესეთ პატარა წაგე თამაშები ახლა. აი ბოლოში ხო უნდა გაგამხიარულო? ეხლა ხო შენი ცოტა ესეთი მიმშვიდებული ბუნება ცოტა ხო უნდა ავათამაშო. მოდი ახლა თამაში ესეთი, მე გადმოვაბრუნებ ჩვენს პალიტრას და აქ ერთი ცნობილი ადამიანის ჩარჩოს გარეშე მდგომარეობა. პორტრეტია მოკლედ რა. შენ უნდა ამოიცნო აქ ვინ არის, ახლა გუთმისნობითა, ხელისდადებით, სენსიტიურობით არა, პროსტ უნდა შეკითხვა 7. მე პასუხი. ჩემი ძმა მოვიდა, ჩემი კახუნია მაჭავარიანი. კაიხანია ეს მოსულია. ხო. კი. აა ჩებით ახლა. როგორ? მალე მოჩვენე. всё, მშობიარი. ადექსპერტს მოხდა. მერე? აბარაო, კაისასე. ანუ ვინ არის აქ? მე უნდა გითხრა? ანუ არ მეტყვი რაღაცა. არა, როგორ არა, შენ უნდა შემეკითხო და თუ სწორ გზაზე დააგდები პასუხები. ბიჭია. არა. გოგოა. ქალია. ქალია. ნუ დახარჯავ ამ სიტყვებს ფერს. ანუ ლიმიტში ვარ, ანუ ლიმიტ 7 შეკითხვაა. მოდი თავში თავიდან დავიწყო. დავიწყო. შეიძლება. ერთი რამე იცი უკვე და მიპატიები, კაი ქალია. გაგიცვლია ამას. ვიცობის გამო აპატია. ხო. ქალია. ქალია. შოუ ბიზნესშია. შოუ ბიზნესშია, კი? შენ ჭკვიანურად დასმული შეკითხვებით ბევრს განაპირობებს. თუ სწორად წამოხვალ. ქალია, შოუ ბიზნესშია. იცი რა არის ძალიან ახლა მოჩადე ერთი წუთი ახლა რაღაც ისეც მოვიფიქრე. აი ხა ისეთ რაღაც შეიძლება რომ გითხრა ანუ აქედან არის, იქიდან არის, რა რაღაცა. თბილისიდან არის. თბილისში გელოდები. ესეც კითხვას, კაი. მივიღე, ყველა კითხვას პასუხობ. მე უკვე სახელაგვარი არ მითხრა. დანარჩენ ყველაფერს პასუხობ. ქალი, შოუ ბიზნესში, ქალი, შოუ ბიზნესში. შენთან ეკნებოდა თავის დროზე შეხება? წამყვანია? არა. რაღაცა მიყავდა გადაცემებიც, სხვათა შორის. ოპა. საშუალო ასაკი ახალგაზრდებს ნუ ეძებ. კაცრია. ცნობილი მისი ერთგვაროვანი ცოტა ისეთი გამოხტომებით. თვითონ შემხარეზე ვარ, რომ იცოდა. ხო, არა, უნდა იყო, იმიტომ რომ რაღაცა ვიცარი, რა ქვია. ეკ კაფემეზე? არა, ვაფშე არა ვიცი არა. ანუ რა ვიცი ახლა მე რომ შოუ ბიზნესშია, იყო ერთდროს საშუალო ასაკის და რაღაცებს კაცრობდა თუ რაღაცებოდა. და კიდე ამ ჩაკითხვები? დრომოში სამი კითხვა და მოსულა. ჩემი სიმპათიებს გავთვალისწინებ. მღერის ხო? ხო? სხვათა შორის მუსიკოსია, მაგრამ კაი ის მე ხმა არა აქვს. ერთხელ მოვისმინე მისი ნამღერი და დავეცი. მაგრამ კრიტიკოსია სასტიკი. კაი, წავაგე, მითხარი ვინ არის? და ბლამის ყველაფერი გითხარი. ერთი ვერსია რა გაქვს? შეგა ჩამოყალიბდი უცებ დათუნა რა გჭირს? ესე იგი საშუალო ასაკის ქალია, შოუ ბიზნესში ბრძანდება, თბილისელია, არის ძალიან ისეთი თავისი მკაცრი და ესეთი ცოტა უხეში გამონათქვამებით ცნობილი. მუსიკოსია, პროფესიით ზუსტად ვიცი, მაგრამ
არ მღერის კარგად, ვერ მღერის. უბრალოდ სხვებს აკრიტიკებს სიმღერაში. ვინ მარინა ვერიძე? და როგორ დამტანჩე? ალბათ. ვათქმეინეთ ბოლოს და ბოლოს. მოგეთ ჩვენი პატარა თამაშიც ესე მიიღლიათ, არა მარტო თამაში, ზოგადად. გადაცემა პორტრეტი ჩარჩოს გარეშე ამით სრულდება. ერთი ბოლოს სათქმელი, ანუ ნოტა ბენე, შეგიძლიათ მიმართოთ ტელემაყურებლას. იმას მიმართავ, რომ გავუთხილდეთ ერთმანეთს. მოვეფეროთ ერთმანეთს. ნუ კვენთ იქ სადაც არ არის საკმენი. სადაკმენა კაი. არა, ხანდახან. სადაკმენა კაია, ხანდახან. გაჩნია რა. მოვეფეროთ ერთმანეთს, იმიტომ რომ რა ვიცი, სიყვარულია თვითონ ადამიანი და ჩვენ სიყვარულისთვის ვართ ალბათ აბადებულები თორე. ვიყვარდეს ერთმანეთ და მოვეფეროთ და მიყვარხართ. დიდი მადლობა ბარესტორან პაულოს, დიდი მადლობა ამ თბილი განწყობისთვის, იმ ადამიანებს, ვინც მონაწილეობა მიიღო ზოგადად და მოგვეხმარა და მხარში დაგვიდგა ამ თბილი, ტკბილი და ნიჭიერი ადამიანის დახატვაში. პორტრეტი ჩარჩოს გარეშე ზუსტად ერთი კვირით გემშვიდობება. დაბაკარგეთ. ღამის კუჩები, ლამპიონები დასევდა. უშენოვისას მე რამდენად გამახსენდა. მე დილამდე და ჩვენი ერთად სიარული. განშორებისას გამხელილი სიყვარული. ისევ შენ, ისევ მე, ისევ შუმილნება. ისევ შენ, ისევ მე, და გაბრუნე ჩემთან. ხოლო შენ გეცადი, დღეს ვართ ისევ მივყავდი შენზე მე ოცნებ მთვარეს. მერე ეჭვებ მან სულ სხვა მხარეს წავიყვანეს. ახლა დაბრუნდი მივხვდი აკარგი და მარტო. და აკავდე რომ ეს გული ისევ განდო. ისევ შენ, ისევ მე, ისევ შუმილნება. ისევ შენ, ისევ მე, და გაბრუნე ჩემთან.
otherwise.